გარდა 19 ივლისს დაზარალებულების არსებობენ მაისის თვეში სტიკი დაზარალებულები, რომლებსაც სახლებს უყიდიან ბანკები იმის გამო, რომ ვერ დაფარეს კრედიტი მოსავლის დაზიანების გამო. ანალოგიურად დაზარალება არსებობს საქართველოს სხვა რეგიონებშიც. Am შემთხვევაში საუბარია ივლისის და აგვისტოს პერიოდში კახეთში მოხდარეს სტიკის საკომპენსაციო პროცესი. Am შემთხვევაში გასაგებია, მაგრამ ზოგადად თუ შეიძლება შემდგომში იმშელოს ამაზე სამინისტრო. Იცით რა არის ეს რთული საკითხია, იმიტომ რომ კახეთის გარდა ანალოგიური სხვადასხვა ტიპის კლიმატური პრობლემები იყო საქართველოს ძალიან ბევრ რეგიონში. Შესაბამისად ამ ყველაფრის სრულად კომპენსირება უნდა მოხდეს სისტემის შექმნა, უნდა მოხდეს დაზღვევის სისტემის შექმნა და ეს ამ სისტემური მიდგომა ჭირდება. ხომ შეიძლება მაშინ სამინისტრომ აწარმოოს მოლაპარაკება იმ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან, ვინც სახლებს უყიდის დაზარალებულ ადამიანებს და დროებით მოსავლის მიღებამდე გადაუწიონ ამ კრედიტის დაფარვა. იცით რა, მე როგორც ვთქვი, რაღაცა ტიპის მოლაპარაკებს იქამდე სამხარეო უწმებული შემდგომ ადგილობრივი თვითმმართველობა აწარმოებდა. რაღაცა პროცესები მიმდინარეობს ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან, მაგრამ დავალდებულება ამ ბანკების ეს მეორე რიცხვი სხვა პრობლემას ქმნის. ხო, ეს არის ბანკის შეიძლება ზოგიერთი ბანკი ჩავაგდოს ზარალიან მდგომარეობაში. ამიტომ ინდივიდუალურ რეჟიმში მე როგორც რაღაც სამუშაოები ჩატარებულია, რაღაცები გადავადებულია და ეს პროცესი მიდის.